საღამოში დროშები დიდი მადლობა მომზადებისთვის 157000 ლარით დაჯერებული ადამიანისთვის საკმაოდ ოპტიმისტურად გამიხურებით. ხოლო განსაკუთრებით ორი ციფრი მომწონს 27-იანი და იმედია 27-იანი სიმბოლოდაც იქნება ჯარიმის მაქსიმალური თანხა დაგმო. აჰა, გასაგებია. ხო ეს რიცხვებზე თამაში კიდე კაი 37-იანი არისო, თუ რა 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 მოხდა? მოდი თქვენ მოგვიყევით რა მოხდა. ძალიან მაინტერესებს თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც დააჯარიმეს, რომელიც იყო კონტროლის პალატაში დაკითხვაზე, როგორ მიდის პროცესი შიგნიდან? ძალიან საინტერესოა, მე გავიგო, აი რა ხდება. პროცესი არის საინტერესო და ამავე დროს გამოუგნებელი. ნუ დაკითხვით დავიწყოთ. ერთვენიერ დღეს მოგივიდათ, უწყება რომ უნდა გამოსხდეს კონტროლის პალატაში. ესე იწყება ეს ისტორია რა. კი, დამიკავშირდნენ მიწეული ყავი მოწმის სტატუსით და მკითხეს იმ თანხის შესახებ, რომელიც მე შევწირე კონსერვატიულ პარტიას, კოალიციაში შემოვალ, ქართულოს ემა კოალიციაში შემოვალ ერთ-ერთ პარტიას, რომელიც დამფუძნებელი და საბჭოს წევრი ახლა ვართ. ეს თანხა იყო 35500 ლარის ოდენობით და შეკითხვა მდგომარეობდა შემდეგში, რომ ეს თანხა ზოგადად არც კი უკითხია, წამოულ უკითხეს, რომ შეწირე, მე თქვი რა თქმა უნდა შევწირე, თან აუხსენე, რომ ეს თანხა იყო გადარიცხული საბანკო ანგარიში და იმ ანგარიში, რომელზედაც საქართველოს ბანკში გასული მაქვს 3.5 და 2015 წლამდე მაქვს საკრედიტო ხაზი გასული, ამ მოძრაობა არის იმ ანგარიში. რა თქმა უნდა, ამ თანხას ვიყენებ საჭიროების დამხედვით, გამომავს შემოქმს თანხა, იმის მიხედვით, როგორა მჭირდება, ეს იყო მიზნობრივი კრედიტი, მაგრამ სახლის რემონტისათვის, მაგრამ იმ დროს, როდესაც ქვეყანა სარემონტო, ჩავთვალე, რომ ჩემი სახლი მოიჭრი და იქამდე სანამ ქვეყანაში არ დაალაგებოდა სიტუაცია და ჩავთვალე, ეს თანხა უპირიმი იქნებოდა მიმართულიყო ამ მიმართულებით. ეს დაკითხვის პროცესზე ამობი რაღაც ზეწოლებზე საუბარი. არავით არ ზეწოლა დამახვედრეს ერთი ახალგაზრდა ყმაწვილი, რომელიც თვითონ არ იყო გარკვეული არაფერში, გადიოდა და კითხვები იქნა. კითხვებსაც კი არსონდა ზან. მე ვუთხარი მათ, რომ თუ რამე დოკუმენტაცია აინტერესებდა, თქვენ მზად ვიყავი თანამშრომლობისათვის, ვუთხარი დამიკავშირდით, მოგაწოდებთ სიტყვერად, ვუთხარი თან თვითონაც ხედავდნენ ანგარიში და საიდან იყო გადარიცხული და თანხის წარმომავლობა ასე ვთქვათ ძალიან ელემენტარულად ჩანდა. საინტერესოა შემდეგი სიტუაცია, როდესაც სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ჩვენს თო ადმინისტრაციულ სამართალს დაუგროვა და თან უწერია, რომ თანხის წარმომავლობა ან მისი დანაზოგი სახით შესაძლებლობა ვერ დაადასტურა. ეს უკვე ახ არის აბსურდი. რამე თუ კანონით ადამიანს არ ეკუთვნის ამტკიცოს, რომ ის უდანაშაულოა. ეს იყო მათი პრეროგატივა, თუ ჩვენ ამაში დანაშაულში ეჭვმიტანილი ვიყავით. არა, არსებობს რაღაც კანონი, არ მახსოვს ზუსტად რა ფორმულირებითა, მაგრამ რამდენადაც მახსოვს ზუსტად 30000 ლარზე იჭრება თანხა და იმ შემთხვევაში 30000 ლარი შეგაქვს მაგალითად ბანკში, გაქვს ვალდებულება დაასაბუთო საიდან. ეს თუ უცხოეთიდან არის გამორიცხული იმ შემთხვევაში. არა, მნიშვნელობა არა, 30000 ლარი როდესაც მიდიხარ ბანკში, უნდა დაასაბუთო საიდან მოვიდე. მე დაასაბუთებული ვარ, ამ შემთხვევაში არის ხაზი მქონდა. არა, რომ წარმომავლობა ვერ დავამტკიცე, ამაზე მტკიცების ტვირთი როგორც ასეთი არა ადამიანებზე, თუ სახელმწიფო ორგანო ან პროკურატურა ან ბანკის ერთი ანგარიშიდან გადაიჭდა მეორე ანგარიშზე ყველაფერი ჩანდა. საკრედიტო ხაზი მაქვს გასცემ და 51000 ლარს შეადგენს ეს საკრედიტო ხაზი, აქ ნახოთ გადარიცხული 35500 ლარი. სამწუხაროდ იმ პერიოდში მეტი თანხა არ გამაჩნდა და სამედნიეროდ თორე უფრო მეტი და გაჯარიმა. არა, მე მაინც ვემზადები, ვაგროვებ თანხას და სანამ ეს ჯარიმა შევა ოფიციალურად ჩვენ გაპროტესტებული გვაქვს, გასაჩვენებელი გვაქვს კიდევ აპირებს შეწირულობის განხორციელებას და მაჯარიმობ და ნახოთ ისე აჯობებს. ამე თუ მე ყველა დოკუმენტაცია გამაჩნია და დაუბრუნდები ამ საკითხს, რომ წარმომავლობის მტკიცების ვალდებულება ჩვენ არ გაგვაჩნდა, მაგრამ სასამართლოზე მე წარუდგინე, ჩვენ ვიყავით 17 პიროვნება და დამნაშავი სტატუსი მიწეული. არა, იქ უკვე მოსამართლემ თავიდან განაცხადა, როგორც კი დარბაზში დავჭექით, დამნაშავეებსა და მათი წარმომადგენლების ადვოკატის და ვინმე არის დარბაზში, მას უკვე თავიდანვე პირველი მისალმება დაეწყო ამ სიტყვებით, რომ ჩვენ უკვე დამნაშავად აპრიორი ვსო, არც მოუსვენია, არც კი გაგცნობია, ისე თავშივე მოსამართლე გიორგი მიხაუტაძე ასე გაგვეცნო და უკვე გასაგები იყო რა სიტყვა იყო მდგომარეობა. ეს იყო საინტერესო, რომ ჩვენ მიგვიწვიეს პარასკევს საღამოს მოგვივიდა უწყება, რა თქმა უნდა შაბათკვირას იცით, რომ ბანკების უმეტესობა და ამავე დროს სახელმწიფო უწყებები არის
ну არ მუშაობს და დოკუმენტაციის მოძიება ფაქტიურად არის შეუძლებელი. ამიტომ იმპერიონებმა და უმრავლესობას არა, ну ძალიან ცირე დოკუმენტაცია გააკეთეს. საბუთები, მაგრამ მე მქონდა ხელთ რაც უცბად მომყვა და სახში მქონდა შენახული ეს დოკუმენტაცია და არ უდგინე სასამართლო საკარი, საბანკო ხელშეკრულება, იპოთეკის ხელშეკრულება, ოფიციალური დოკუმენტი. Რომელშიც მითითებულია რომ 51000 ლარი მაქვს მე საკრედიტო ხაზი და ეს 2015 წლამდე ამოქმედი. ამის გარდა წარუდგინე სასესხო ხელშეკრულება, რითაც არის რომ დაზუსტურდება რომ მე თურქეთის მოქალაქეს ჩემი მეგობარი პიროვნებაა, დაჭირდა თანხა და შარშან ვასისხე $35,000 და აქნა $30,000 უკვე დამიბრუნა. Ну სამი თვით სვადით ხო და ეს ნოტარიულად ამოწეულია. ეს 2010 წელს პოლი სამომავლობის ყველა დოკუმენტი. ხო, არავინ არ იცოდა, ხო, ბიძინა ივანიშვილი 2010 წელს 10 წლის 10 მაისს მე რომ წონდა რომ პოლიტიკა შემოვიდო და გასაგები ამ ხელშეკრულებას ვერ დააბრალებდნენ იმას, რომ შემდეგ იყო ან დაღალბებულია. ასევე გამაშტია დოკუმენტი, რომ მე შარშან აგვისტოში გავყიდე Mercedes-ი S კლასის 500, ну, კიბოთი რაღაც $10,500, ისეთ 15000 იღებდა და აი ეს დოკუმენტაცია რაც ელემენტარულად უთხარი და ასე მე გახსნა პარლამენტის წევრი და მაქვს საპარლამენტო კომპენსაცია ჯამში შეადგენს მხოლოდ 155000 ლარს წლინახევრის განმავლობაში. ეს ისეთი თანხა რომელსაც მე რომ მომენდომებია ვერც დავმალავდი. მოსამართლეს და კონტროლის ვალდას ვეკითხები, აი მე ვიცი თანხის თქვა მოძიების რაღაც გზები, ეს არის ბანკი, ადამიანი შეიძლება ბანკიდან აიღოს თანხა, ან რაღაც ხელფასის სახით ღებულობს, ღებულობს დივიდენდის სახით, შეიძლება ქონება გაასხვისოს, მიიღოს, გააქირაოს იჯარი, ისეს ხო და სხვა ფორმა მე ფულის მიღებისა არ ვიცი განსხვავებით ამ ხელისუფლების უმრავლესობისა, რომლებსაც ფაქტობრივად ნაკაჩაღარი და ჩვენ მოსახლეობის ხარჯზე აქვს ხელება დაგროვილი. სამართლის გასაგებია. ხო, არა და მე ვთქვი მიმითითე რა თანხა გაინტერესებს ახლა წარმომავლობა თუ 35000 შევწირე, აგენ მაქვს 155000 ლარი და თან დაუფიქსირე რომ მე კიდევ ვაპირებ 60000 უფლება აქვს კერძო პირს შეწიროს. 35000 შეწიროს ვაპირებ. ვაპირებ და ახლოს დღეებში მე უკვე დავუკავშირე მევალეს და ვთხოვე რომ დროულად მომაწოდოს თანხა. ნუ უნდა ველოდოთ რომ ახლოს მომავალში კიდე 125000 დაგაჯარიმები პრაქტიკულად. ვერ დამაჯარიმებენ, ამე თუ მათ იმდენად აბსურდულ მდგომარეობაში იგდებენ თავს, კაი დამაჯერებენ იყო, მაგრამ ჩვენ ამას უკვე სააპელაციოში გავასაჩივრეთ, არ შევარჩენთ, არ შევარჩენთ 18 თუ ეს სიამდვილეში რისთვისა მიმართული, ეს ხო არ არის იმისათვის მიმართული, რომ თანხის ამოღებაზე და ამაზე იზრუნონ, რეალურად არის მოსახლეობის დაშინებისა, იმ იმედის გაჩენის საწინამდებოდ, რაც ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში შემოსვლამ და მისმა პიროვნულმა დობამ და რეიტინგმაც ქვეყნის მასშტაბით განაპირობა. მე ამა დაუბრუნდები თემას და მოსამართლეს ასევე ვკითხე, მე ვიყავი პარლამენტის წევრი, იქამდე მქონდა ვაეწეოდი სამეწარმეო საქმიანობას 2003 წლიდან შევწყვიტე სამეწარმეო საქმიანობა, ისევ ჩავერთე, ისევ იმიტომ ამბობ 88 წლიდან ჩართული ვიყავი პოლიტიკაში, იმ დროს სტუდენტობიდან მონაწილე ვარ ყველა იმ ქვეყნაში მოვლენებში და ვეკითხები რომ ჩემი კოლეგები იგივე პიროვნებები რომლებიც დარჩნენ უმრავლესობაში არიან მილიონერები და რატო გიკვირთ რომ ეს საარსებო მინიმუმი მქონოდა? ის ადამიანები, აი ვიტყვი დუმბაძესი ტყვით რომ ცაცალი კალოშები ჩემოვიდნენ პარლამენტში და დღეს არიან ბიზნეს მაგნატები და ისეთ ბიზნესებს ატრიალებენ, ბარეულს შეშურდება და რატო გონიათ რომ სხვადასხვა ვიყავით სამი ყოფილი პარლამენტის წევრი წარმოდგენილი ამ დაკითხვის და დამნაშავეთა სტატუსში და არც ერთი არ იყო რატომღაც უმრავლესობის წევრი. მე ვკითხულობ რატო შეიძლება მათთვის რომ მათ კონდეთ მილიონები და ჩვენ არ გქონდეს ელემენტარულად იმის შესაძლებლობა, რომ ელემენტარული შეწირულობა გავაკეთოთ იმ პარტიაში და იმ ორგანიზაციაში, სადაც ჩვენი სულიერი მორალური და ფიზიკური მდგომარეობით ვართ და ვაპირებთ, რომ შევცვალოთ ეს ხელისუფლება.
ძალიან საინტერესო, მაგრამ როგორც მე მგვდი, სასამართლო წარიმართა ისე ვისე, როგორც სხვადასხვა სასამართლო, არც ერთი თქვენი პროტესტი არ იყო დაკმაყოფილებული, არაფერი პირდაპირ, შვიდი საათი განიხილავდა, თითქოს შვიდი საათი ისეთ სერიოზული დრო არის, მაგრამ რას განიხილავდა? თქვენი საბუთები მიიღო ყურადღება? შვიდი საათი არ განიხილავდა თითოეულ ადამიანს, ადვოკატთან ერთად მოგვეცა შვიდი წუთი, წარმოგვედგინა ერთკითხულებები და ადვოკატს სიტყვა ეთქვა შვიდი წუთი, აი შვიდი ძალიან უყვარს ეთქვა შვიდი ციფრი და მე მგონი შვიდ ნომერ შემოხაზავს. საკუთარ სინდის დამაეცრო იყოს რაღაცა გამართლებული ეს პიროვნება გიორგი მიქაუტაძე. ახალგაზრდა ყმაწვილი 2011-ში დაიწყო მოსამართლე მუშაობა. მას წესი და რიგით ყველაფერი წინ უნდა კონდეს, ხო? მან გუშინწიდელი ამ გადაწყვეტილებით ფაქტიურად დაამთავრა თავისი მოღვაწეობა. მას მოსამართლის მანტია მისთვის არის შეუძლებელი რომ მან გააგრძელოს სასამართლოში მუშაობა. მე მინდა შევეხო ერთ-ერთ ხალბატონი იყო 65 წლამდე ასაკის და უთხრო დედა შულურად გეუბნებიო შეურაცხყოფას მომაყენებ მომეუბნებით რომ მე დამნაშავე ვარ თიმაში რომ ჩემი ქვეყანა მიყვარსო 4000 ლარი ქონდა შეწრულობა გაკეთებული და თქვა რომ მე ვწუხო რომ მეტი არ მქონდა საშუალება იყო პედაგოგი მას ქონდა წარსული ისეთი შვენიერი ლამა ფიზიკურადაც აი მოსამართლეს ეუბნება რომ ნუ გამომიტან იმ განაჩენს რითაც მე ვამაყობ რომ ვარ საქართველოს მოყვარული ადამიანი და ამისათვის გავაკეთე ეს შეწრული და მოსამართლე იყო აბსოლუტურად შეუვალი. შეუვალი არა, შეშინებული იყო, მინდა გითხრათ. ისე შეუვალი იყო, შეშინებული. როგორც კი რამე პიროვნება არგუმენტზე გადადიოდა ლაპარაკს, ის ამბობდა რომ უკვე დრო დამთავრდა, არანაირი პროცედურული დარღვევებით მიმდინარეობდა მთელი სასამართლო. ხოლო საინტერესოა რომ ეს სახელმწიფო აუდიტის წარმომადგენელი გიორგი ამირანაშვილი, რომელიც არის მოგელაძეს მოადგილე, მთელი პროცესი ამ 7 საათის განმავლობაში იიჯდა და იცინოდა პიროვნება. მე ეჭვმაქვს რომ იყო ნარკოტიკული ზემოქმედების სხვებით და როცა ვკითხე რა გაცინებს, ელემენტარულად რა გაცინებს, ან პასუხი გავგეცვი ჩემ მიერ წარმოდგენილ დოკუმენტაციაზე. თქვი რომ ან ეს დოკუმენტი მიუღებელი არ არის, საერთოდ არ ჩართულა არანაირად. ყველა 17-ვე პიროვნების შესახებ ილაპარაკა ზუსტად წუთ ნახევარი, თქვა რომ რა წარმოადგენდა ეს ტექსტი. არა, ყველაზე ერთად თქვა წუთ ნახევარი საუბრობდა რომ წარმოდგენილი დოკუმენტაციას არ ეთანხმება. ყველას ერთად შეიძლება 17 ადამიანს მის მიერ წარმოდგენილ დოკუმენტაციაზე თქვა წუთნახევარში და აზრი ჩამოაყალიბო და ასევე მინდა გითხრათ, თორსა მოსამართლე გამოვიდა, გავიდა ამ 7 საათიანი პროცესის შემდეგ გამოეტანა განაჩენი. ზუსტად ალბათ იმდენი დრო დაჭირდებოდა, ეს ციფრები გაემრავლებია 5-ზე. მე 5 წუთში გამოვიდა, წაიკითხა განჩი, არა, განჩინებაზე სახელი გვარები ჩამოთვალა და თქვა რომ ყველა აი ამ ფახით ჩამოგირიგა ბითუმად საჯელები, ისე რომ არც კი უთქვია რომ რა როგორ არის ეს გეუბნებით დრო დანიშნული მქონდა, გავიდა იმდენი ხანი რომ მხოლოდ გადამრავლებით ისიც კალკულატორით ზებირად ამას დაახლოვდა ვერ მოახერხა. ძალიან დიდი მადლობა გიგა ბუკია ეროვნული მართლმსაჯულების თავისებურებებზე.